სოფლიო მასშტაბით LGBTQ თემის წარმომადგენლები პრაიდის თვეს აღნიშნავენ. ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნიუ-იორკის ქუჩებში გამოსული ათასობით ადამიანი ცისარტყელას ფერებში იყო გამოწყობილი. მათ მარშს ნიუ-იორკის მოტოციკლისტ ქალთა კლუბი სირენებით შეუერთდა. გულწრფელად ვამბობ, რომ ის განცდა, რომელიც მოტოციკლისტების აღლუმის დროს იგრძნობა, საოცარია. ეს მისასალმებელი და დასამახსოვრებელია. აქ ყველა კარგ დროს ატარებს, კეთილგანწყობილია. არც დაძაბულობაა. პრაიდის თვეს აღნიშნავენ ბრაზილიაშიც. სან-პაულოს მთავარ მაგისტრალზე ტრადიციულად მასშტაბური მარში გაიმართა. ყოველწლიურ სოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ LGBTQ-ს ფესტივალზე 10,000-ობით ადამიანი ჩავიდა. ბოლო წლებში ბრაზილიაში LGBTQ თემის წარმომადგენლების უფლებები სულ უფრო მეტად იზღუდება. მიუხედავად იმისა, რომ ბრაზილიაში 2019 წლიდან ტრანსფობია კანონით ისჯება, ტრანსგენდერებისა და ქვიერების მკვლელობის მაჩვენებლით ბრაზილია მსოფლიოში მაინც პირველ ადგილზეა. წელს მარშის ორგანიზატორების გადაწყვეტილებით აქციაზე ბრაზილიის ნაკრების ფორმებითაც გამოდიან. დაიწყო კამპანია, რომ ჩავიცვათ ბრაზილიის ნაკრების მაისურები. ამ წარმოწყებაში ჩვენც ვიღებთ მონაწილეობას. ჩვენი სათქმელი ისაა, რომ ეს მაისური ყველას ეკუთვნის. ჩვენის უნდა დავიცვათ, რისიც გუჯერა. არ შეიძლება, რომ ეს მაისური მხოლოდ ერთ ჯგუფთან ასოცირდებოდეს. ის ყველას ეკუთვნის. ამიტომაც გვაცვია. პრაიდის თვეს აღნიშნავენ ტაილანდის დედაქალაქ ბანგკოკშიც. ტაილანდის მთავრობა განიხილავს კანონ პროექტს ერთსქესიანთა ქორწინების ლეგალიზების შესახებ. კანონ პროექტის მიღების შემთხვევაში ტაილანდი სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში პირველი ქვეყანა იქნება, სადაც ერთსქესიანთა ქორწინება დაშვებული იქნება. ეს აღლუმი მნიშვნელოვანი ეტაპია LGBTQ+ თემისთვის. მე აქ ჩემს შეყვარებულთან ერთად მოვედი. მომავალ წელს, როცა კანონსაც მიიღებენ, დაქორწინებას გეგმავთ. ჩვენ გსურს მხარი დაუჭირდეთ LGBTQ თემის წარმომადგენლებსა და ტაილანდს. პრაიდის თვის ფარგლებში მსოფლიოს მასშტაბით მრავალი სხვადასხვა ღონისძიება და მარშია დაგეგმილი.